მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემას ინდუსტრიული მაცნე. მე სოფო ლეთოდიანი ვარ. დღეს გადაცემაში ნახავთ. ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატი მუშაობის სპეციალურ რეჟიმზე გადადის. ჯორჯიან მანგანეზმა ჰუმანიტარულ კავშირ კათარზის სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის 15 კუბური მეტრი შეშა საჩუქრად გადასცა. ახალგაზრდა პოეტისა და გვირაბგამყვანის, საინტერესო სულიერი სამყაროს მქონე მაღაროელის პიროვნული და პროფესიული შტრიხები. 11 იანვარს კომპანია ჯორჯიან მანგანეზმა ოფიციალურად განაცხადა ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის სპეციალურ რეჟიმზე გადაყვანის შესახებ. აღნიშნული ზომები დროებითია და საწარმო მუშაობის სრულ რეჟიმს 2016 წლის 20 მაისიდან დაუბრუნდება. ამ პერიოდში საწარმოში ყველა დასაქმებულს უნარჩუნდება სამუშაო ადგილი. არსებული სატარიფო განაკვეთის 60%, სამედიცინო დაზღვევის სრული პაკეტი და არსებული სხვადასხვა შეღავათები. ჯორჯიან მანგანეზი კომბინატის თანამშრომლებს მუშაობის სპეციალური რეჟიმის პერიოდში გადაუხდის საბანკო სესხებსაც. აღნიშნული გადაწყვეტილება განაპირობა მსოფლიოში მანგანუმის პროდუქციაზე დაბალმა მოთხოვნამ, ჯორჯიან მანგანეზის მიერ მოპოვებული მადნის ჭარბმა მარაგებმა და მსოფლიო მეტალურგიულ ბაზარზე ღრმა სტაგნაციურმა პროცესებმა. ეს გადაწყვეტილება რთული მისაღებია და ჩვენ სრულიად ვიზიარებთ ჩვენი თანამშრომლების გულის ტკივილს. თუმცა გვწამს, რომ დღესდღეობით ეს ერთადერთი გონივრული გზაა კომპანიის ქმედითუნარიანობის შესანარჩუნებლად, განაცხადა ჯორჯიან მანგანეზის დირექტორმა ველველ ლოზინსკიმ. კომპანიის მიერ გავრცელებულ პრეს რელიზში ნათქვამია, რომ ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატი მუშაობის ჩვეულ რეჟიმს 2016 წლის 20 მაისიდან დაუბრუნდება. 4 თვის განმავლობაში მაღაროელები მუშაობას შეწყვეტენ და ეს გადაწყვეტილება ძალაში 20 იანვრიდან შედის. ადგილობრივ მოსახლეობას და ჭიათურის სამთო გამამდიდრებელ კომბინატში დასაქმებულ 3700 თანამშრომელს კომბინატის დირექტორმა აკაკი გურჯიძემ მიმართა, რომელმაც აღნიშნა, რომ კომპანია აღდგენილი ძალებით ჩვეულ რეჟიმს აუცილებლად დაუბრუნდება. მოგესალმებით, ძვირფასო ჭიათურლებო, მინდა გაცნობოთ, რომ ჩვენი ორგანიზაცია კერძოდ ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატი მიმდინარე წლის 15 იანვრიდან უკვე იწყებს მუშაობას სპეციალურ რეჟიმზე. მინდა გავუმატო რას ნიშნავს სპეციალური რეჟიმი. შეიძლება ითქვას, რომ ეს არ არის ძალიან სასურველი, ესე ვთქვათ, წარმოებისათვის, მაგრამ იმისათვის, რომ გაჯანსაღების პროცესი კარგად იყოს, დალაგებული იყოს, ისე რომ შემდგომში წარმოებამ რაიმე ზიანი არ მიიღოს, კომპანიის ხელმძღვანელობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ყველა მუშამოსამსახურე 3500 კაცი შეუნარჩუნდეს 60%-იანი სატარიფო განაკვეთი, შეუნარჩუნდეს დაზღვევა თავისი ოჯახებით და ასევე ყველა ის ბონუსი თუ დანამატი, რაც კი ჰქონდათ მას, ასევე მინდა გაცნობოთ, რომ პრობლემები ბანკებთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ თითქმის კომპანია იღებს ძალიანად თავის თავზე და ყველა ბანკთან თითქმის ინდივიდუალურად იქნება მოლაპარაკება იმასთან დაკავშირებით, რომ ამ 4 თვის განმავლობაში, როცა კომპანია გადადის სპეციალურ რეჟიმში მუშაობაზე, ჩვენს თანამშრომლებს არ გქონდეთ იმის პრობლემა, რომ მას ვინმე დაუძახებს, მოთხოვს ბანკში ვალის გადახდას და ასევე მინდა იცოდეთ, რომ ჩვენ დიდი ხანი ვცდილობდით, რომ ეს პროცესი არ დაწყებულიყო, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ მთელ მსოფლიოში შეიძლება ითქვას, დაიწყო საშინელი კრიზისი, ესე ვთქვათ, კრიზისი განპირობებულია იმით, რომ მოთხოვნა პროდუქციაზე, მანგანუმის პროდუქციაზე ძალიან შემცირებულია და შეიძლება ითქვას, რომ კატასტროფულად დაეცა ფასები. კატასტროფულად ფასების დაცემა იმას ნიშნავს, რომ თვითღირებულება მანგანუმისა, ჩვენ მიერ მოპოვებული მანგანუმისა უკვე ორჯერ უფრო ძვირია, ვიდრე იმისა, რაც არის მისი საბაზრო ფასი. ამიტომ ყველანაირად ჩვენ შევეცადეთ, რომ რაც შეიძლებოდა ცოტა გადაგვეწია ეს პროცესი, მაგრამ გამომდინარე იმ სიტუაციიდან, რომ ჭარბი პროდუქცია შეიქმნა როგორც ესტაფონში, ასევე ჭიათურაში და ასევე შეიძლება ითქვას, რომ მთელ მსოფლიოში
მაინც მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომ წარმოება გადასულიყო სპეციალურ რეჟიმში მუშაობაზე. ეხლა სპეციალური რეჟიმი მინდა კიდევ ერთხელ ყველამ კარგად გაიგოს, რომ იმას ნიშნავს, რომ არავის არ თავისუფლდება, ყველანი ინარჩუნებს თავის სამუშაო ადგილებს და შეიძლება ითქვას, რომ ამ 4 თვის განმავლობაში 20 მაისამდე მოსალოდნელია ჩვენ ნებისმიერ დროს რომელიმე ობიექტზე მუშაობა აღდგეს. კი არა, მე არ დავმალავდა ჩვენ აქტიურად მუშაობთ იმაზე, რომ მომავალი თვის უკვე დასაწყისიდან უკვე ნელ-ნელა ჩაერთოს სხვა ობიექტები, შეიძლება რაღაც გარკვეული ცვლილებები იყოს სამუშაო პირობებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, უკეთესობის მხრივ და ნელ-ნელა შეიძლება ითქვას, რომ თითქმის ყველა ობიექტი მინდა იცოდეს ყველამ, რომ ჩაირთვება მაქსიმალური ვადა, ეს არის 20 მაისი. ნურავის შეეშინდება იმის, რომ რაიმე შეიძლება მოხდეს, არაფერი არ მოხდება. ეს აუცილებელი იყო იმისათვის, რომ კომპანიას თავისი სახე არ დაეკარგა, აუცილებელი იყო იმისათვის, რომ კომპანიას თავისი თანამშრომლები არ დაეკარგა და სპეციალისტები არ დაეკარგა. ჩვენ ხალხს ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ ამ 4 თვის განმავლობაში გარდა იმისა, რომ ისინი მიიღებენ 60%-იან სახელმწიფო განაკვეთს, შეუძლიათ მათ რომ სხვაგან იმუშაოთ, ჩვენ არ უგზავნებთ მას, მაგრამ დაზახებაზე, პირველივე დაზახებაზე ჩვენ ყველას ვთხოვთ, რომ თითქმის ველოდებით აბსოლუტურად ყველა იმ ჩვენ 3500-ივე თანამშრომელს ჩვენ დასაკარგი არავინ არ აყავს. ამიტომ ძალიან ყურიანად ვიყოთ, მივაქციოთ ყურადღება ტელევიზორსაც, მივაქციოთ ყურადღება პრესასაც და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ჩვენ ამ სპეციალურ რეჟიმს ნელ-ნელა გადავალთ ჩვეულებრივ რეჟიმს სპეციალური რეჟიმიდან. და ძალიან გთხოვთ ყველას, ვიც კი ისმეს ახლა ამას, გადავაწოდოთ ჩვენ თანამშრომლებს ყველას და ყველას უთხრათ ის, რომ სპეციალური რეჟიმი ეს არ არის გაჩერება, ეს არ არის გაუქმება, ეს არის რეჟიმი მუშაობისა, ჩვეულებრივი მუშაობისა, რომელიც ყველა ვარიანტში იმ შედეგს მოგცემს კომპანიას, რომ თავისი თავი და თავისი სახე შეინარჩუნოს. ბუნებრივია ამ ფაქტთან დაკავშირებით საზოგადოებაში კითხვები გაჩნდა, რომელზე საპასუხოდ სტუდიაში ჯორჯიან მანგანეზის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი ზაქარია ზალიკაშვილი მოვიწვიეთ. მოგესალმებით ბატონო ზაქარია. გამარჯობა. რას გულისხმობს მუშაობის სპეციალური რეჟიმი? მოგახსენებთ, მუშაობის სპეციალური რეჟიმი ეს არის, როდესაც ჩვენი ყველა თანამშრომელი ინარჩუნებს სამუშაო ადგილს, მათ ჩვეულებრივ ეძლევათ თავისი სატარიფო განაკვეთის 60%, ეძლევათ ყველა ის ფინანსური დანამატი და ბონუსი, რომელიც აქამდე ერიცხებოდათ კომპანიაში მუშაობის დროს. ამავე დროს მათ უნარჩუნდებათ სამედიცინო დაზღვევა, მათ და მათი ოჯახის წევრებს ჩვეულებრივ შეუძლიათ ისარგებლონ სამედიცინო დაზღვევის პაკეტით. ეს არის ამ მომენტისთვის მუშაობის სპეციალური რეჟიმი. რა განსხვავებაა მუშაობის სპეციალურ რეჟიმსა და საწარმოო პროცესის შეწყვეტა შეჩერების შორის? საერთოდ მოდი ასე ვთქვათ, მუშაობის შეწყვეტა ეს ნიშნავს მისი ფუნქციონირების სრულად შეწყვეტას. ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, კომპანიის მუშაობის შეწყვეტაზე. ვინაიდან ამ შემთხვევაში ხდება მუშების სრულად დათხოვნა, ხელფასების გადახდის შეჩერება, კომპანიის ფუნქციონირების შეჩერება და ასე შემდეგ. მუშაობის სპეციალურ რეჟიმში დასაქმებულთა რა პროცენტი განაგრძობს სრული დატვირთვით მუშაობას? სრული დატვირთვით მუშაობას დაახლოებით დასაქმებულთა 10% გააგრძელებს. რამდენ დასაქმებულს შეეხება ეს მდგომარეობა? მინდა მოგახსენოთ დღევანდელი მონაცემებით დაახლოებით 3200 დასაქმებული გადადის მუშაობის სპეციალურ რეჟიმზე. რას გულისხმობს სატარიფო განაკვეთი? სატარიფო განაკვეთი ეს არის ის განსაზღვრული მოცულობა ანაზღაურების, რომელიც მათ ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობის დროს ეძლეოდათ. ვრცელდება თუ არა იგივე პირობა ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში დასაქმებულებზე? არა, არ ვრცელდება. ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანა ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს მუშაობას. ღებულობს თუ არა კომპანია რაიმე პასუხისმგებლობას დასაქმებულთა საკრედიტო ვალდებულებების მოგვარებაში ბანკების მიმართ? კი, ჩვენ გავითვალისწინეთ, როდესაც ვამზადებდით მუშაობის სპეციალურ რეჟიმზე გადასვლის ფორმატს, ჩვენ გავითვალისწინეთ ეს პრობლემაც. ამიტომ ხანგრძლივი მოლაპარაკება ჰქონდა საქართველოს ბანკთანაც და TBC ბანკთან, რომ გაგვეკეთებინა საპროცენტო ნაწილის გადახდის რეკონსტრუირება
ამ შემთხვევაში კომპანია უხდის ბანკებს ჩვენი მუშების საპროცენტო ნაწილს, პროცენტის ნაწილს და როდესაც მუშები უკვე დაუბრუნდებიან ჩვეულებრივ სამუშაო რეჟიმს, მათ უკვე ეს ვალდებულება ექნებათ ჩვენი კომპანიის მიმართ და უკვე 6 თვის განმავლობაში ექნებათ საშუალება კომპანიის წინაშე დაფარონ ეს დავალიანება. ამ პერიოდში რა რეჟიმში იმუშავებს საწარმოს ბალანსზე რიცხული, ჭიათურის საბაგირო გზები და სხვა სატრანსპორტო სისტემა? ჩვენ ბალანსზე რიცხული საბაგირო გზები გააგრძელებენ ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობას და იფუნქციონირებენ დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე. ისინი ჩვეულებრივ მოემსახურებიან მოქალაქეებს. ბატონო ზაქარია, შეჩერდება თუ არა სხვა ინფრასტრუქტურული სამშენებლო პროექტები, რომელიც დაწყებული ქონდა ჯორჯიან მანგანის ჭიათურაში? არა, არ ვაპირებთ. ჩვენ ყველა ინფრასტრუქტურული პროექტები და სამშენებლო პროექტები გააგრძელებენ ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობას. გაიგზავნა თუ არა შეტყობინება მუშაობის სპეციალურ რეჟიმზე გადასვლის შესახებ მთავრობის შესაბამის ორგანოებს? კი, ყველა შესაბამის უწყებას დაეგზავნა სპეციალური რეჟიმის პირობები და ამის შესახებ ემცნოთ ყველა შესაბამის სამინისტროებს და სახელმწიფო ორგანოებს. ისინი გაგებით მოეკიდნენ ჩვენ გადაწყვეტილებას და ესეც უნდა ყოფილიყო ალბათ, რადგან ჯორჯიან მანგანეზი კერძო ბიზნესი არის და თვითონ განსაზღვრავს მის წინ მდგარ რისკებს, გამოწვევებს, რომ შეინარჩუნოს კომპანიის ქმედითუნარიანობა. დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, წარმატებებს გისურვებთ, კარგად ბრძანდებოდეთ. ჩვენ დავინტერესდით, რას ფიქრობენ მაღაროელები კომპანიის მიერ მიღებულ ამ გადაწყვეტილებაზე და როგორ აფასებენ ისინი არსებულ რეალობას. რა თქმა უნდა, არ არის კარგი სასურველი არ არის, რომ გაჩერდა მრეწველობა, არავის არ არის სიამოვნე ეს პირობისა ასეთი სიტუაცია, მაგრამ აი ის კონტრაქტი, რასაც ხელი მოვაწერეთ, რასაც კომპანიამ შემოგთავაზა, თუნდაც ბანკში სესხის შეჩერება ისიც, ნამდვილად მისაღებად მიგვაჩნია. რომ ესე შეგვისრულებენ ამას და ვიმედოვნებთ, რომ ყველაფერს შეგვისრულებენ, რაც იმ კონტრაქტში, ამის იმედი გვაქვს. და ჩვენ რაც შეგვეძლება ყოველივე ჩვენთაგანი კომპანიას გვერდში დაუდგებით, რომ იქნებ დროზე ადრე აღდგეს ისევ სამსახურები დავიწყოთ და მრეწველობა დაიწყოს და მე გავეცანი ჩემი და ჩემი დამსაქმებლის მე დადებულ ხელშეკრულებას და დავეთანხმე, ანუ ხელი მოვაწერე რაც ითვალისწინებს შემდეგს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი ნედლეულის ფასი მსოფლიო ბაზარზე დაეცა, მარაგი არის საკმაოდ ფასების ვარდნის და რაღაც კიდე პირობების გამო ჩვენი შრომითი ურთიერთობა ანუ ჩერდება 4 თვის განმავლობაში, ამას წლის 20 იანვრიდან 20 მაისამდე. აუცილებლად აღსანიშნავია ის, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენი სატარიფო განაკვეთის 60%-ს ღებულობთ თითოეული თანამშრომელი. სადაზღვევო პაკეტი გვინარჩუნდება ყველა თანამშრომელს და ჩვენი ოჯახის წევრებს. საბანკო ვალდებულებებთან რაც შეეხება, ჩვენ გაგვიმარტეს და დახმარება აღვიქვეს იმასთან დაკავშირებით, რომ ამ პერიოდის განმავლობაში, ამ 4 თვის მანძილზე საქართველოსთან, TBC ბანკთან და სხვა ვალდებულებებთან გაგვიჩერდება გადასახადები და შემდეგ აღვიდგება ისე როგორც დაიწყება შრომითი ურთიერთობები 4 თვის შემდეგ. ზუსტად როგორც აღნიშნული იყო ხელშეკრულებაში 20 მაისიდან აღდგება ჩვენი ურთიერთობების შრომითი და ასე შემდეგ ყველაფერი ერთად დალაგდება, მე ამას ვფიქრობ. იმედი მაქვს. მსოფლიო ბაზარზე ჩვენი პროდუქციის ფასთან დავარდნის გამო შეჩერდა ჩვენი მრეწველობა და მე იმედი მაქვს, ამას ყველაფერს გაგებით ვეკიდები და იმედი მაქვს, რომ დროზე ადრე გამოსწორდება ეს ყველაფერი და ყველაფერი კარგად იქნება და მოგვარდება ეს სიტუაცია და დავიწყებთ მუშაობას. ჯორჯიან მანგანეზი აგრძელებს ქველმოქმედებას. ამჯერად კომპანიამ ჰუმანიტარულ კავშირ კათარზის სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის 15 კუბური მეტრი შეშა საჩუქრად გადასცა. შობის ღამის შემდეგ ამ მილში კვამლის ჭავლი არ შემწყდარა. სოციალურად დაუცველმა უკიდურესად გაჭირვებულმა ოჯახმა ცეცხლის დანთება ჯორჯიან მანგანეზის მიერ კათარზისის ბენეფიციარებისთვის ნაჩუქარი შეშით მოახერხა. ვარ სოციალურად დაუცველი უსახკარო მარტოხელა დედა. ცხოვრობ დროებით ამ შესაფარში, გაუსაზრდელ პირობებში ძალიან.
არანაირი გათბობის საშუალება არ ქონდა, რომელ გათბობაზეა საუბარი და ჩვენთვის ძალიან დიდი შეღავათი იყო ეს დახმარება, რაც ფეროშენებთა ქარხანამ გაგვიწია, რადგანაც გარკვეულ დროის პერიოდში გავთბებით და ცოტას ამოვისუნთქა. ქვათაძეებს საცხოვრებელი სახლი ქვედასაზანოში 2 წლის წინ მთლიანად დაეწვათ. მას მერე ამ თავშესაფარში არიან და თავის გატანას ძლივს ახერხებენ. კათარზისში გაწევრიანების შემდეგ, სადაც სადილს ყოველდღიურად იღებენ, კვების საკითხი შედარებით შეუმსუბუქდათ. ოჯახში, სადაც 5 ბავშვი ობლად იზრდება, ახლა გათბობასაც ახერხებენ. მათ მსგავსად, ფეროშენებთა ქარხნის ადმინისტრაციისგან ნაჩუქარი შეშით კათარზისის კიდევ 60-მდე ბენეფიციარი ზამთრის ცივ დღეებს თბილად ატარებს. მრავალშვილიანი ოჯახიდან ვარ. ხუმელი გქონდა, მაგრამ შეშა დღეს ახლა ნახევარ საქართველოს უჭირს და მე რომ გამიჭიდეს, მაგას საკვირი არ იყო. და მოგიტანა ფეროშენებთა ქარხნის დირექცია. დიდი მადლობა მათ. კათარზისის ბენეფიციართაგან შეშა იმ ოჯახებს გადაეცათ, რომლებიც ყველაზე მეტად იდგნენ ამ საჭიროების წინაშე. შესაბამისი დასკვნა თითოეულ მათგანზე 6 წევრისგან დაკომპლექტებულმა სპეციალურმა კომისიამ დადო, რომელმაც კარდაკარ შემოვლის პრინციპით ბენეფიციართა საცხოვრებელი პირობები საფუძვლიანად შეისწავლა და ეს მონაცემები კომპიუტერულ ბაზაში განათავსა. შემოვიარეთ თითოეულ ბენეფიციარის სახლში, გავეცადეთ მათ ცხოვრების სიტუაციას. სოქს იყო სიტუაცია, რომ არ ქონდა გასათბობის საშუალებები, არც ფეჩი, არც გაზი, არანაირი წყარო. თვებოდნენ ერთმანეთის სითბოთი, რა თქმა უნდა. ყველა თითოეულმა ჩვენთაგანმა ვიმსჯელოთ ამ საკითხზე. და მათ ვისაც ფეჩი ჰქონდა, შეშით მაინც დავხმარებოდათ და ცივი ზამთარი გაეტერებიათ თბილად. ამიტომ თხოვნით მიმართეთ ფეროშენებთა ქარხნის დირექტორ ბატონ ვასილ გერეგას. ტექსში მოვაყოლეთ ის სოციალური მდგომარეობა, რაც მათ ჰქონდათ, რაც უჭირდათ. ბატონმა ვასილმა მოწყალება გამოიჩინა და დაგვეხმარა შეშით. ჯორჯიან მანგანეზის სოლიდარობამ და მორიგმა მხარდაჭერამ არ დააყოვნა და დაახლოებით 15 კუბური მეტრი დახერხილი შეშა კათარზის საწარმოს მიერ განხორციელებული ჰუმანიტარული აქციის ფარგლებში გადაეცა. ქარხნის დირექტორის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით გადავწყვიტეთ, რომ დახერხილი შეშვა მიგვეწოდებინა ამ ორგანიზაციისთვის, რომ მათმა მთელი ზამთარი გაატარონ თბილად და უპრობლემოდ. შეშა ჩვენი საკუთარი, ქარხნისგან მოძიებულია, რაც შეგვეძლო ყველაზე დიდი მანქანა, რაც არის ჩვენს გარაჟში, ის მანქანა დავტვირთეთ და გამოვიტანეთ, თქვენ თვითონაც ხედავთ. აბსოლუტურად უანგაროდ, ეს არის ჰუმანიტარული დახმარება. კათარზისის დირექტორი მერაბ გორდეზიანი განმარტავს, რომ ფეროშენებთა ქარხანა ჰუმანიტარული კავშირის მუდმივი პარტნიორია და მისგან არაერთი სერიოზული ფინანსური თუ მატერიალური დახმარება აქვს მიღებული. ასე იყო ამჯერადაც, როცა ჯორჯიან მანგანეზისგან კათარზისისთვის გათბობის საშუალების გადაცემას კიდევ ერთი ფულადი შემოწირულობა მოჰყვა. ფეროდან ჩვენ ძალიან ბევრი დახმარებები ვიღია, როგორც მოახსენეთ, ჩვენი მუდმივი პარტნიორია. იციან მათ, რომ ჩვენი ბენეფიციარების 50% ყოფილი ფეროშენებთა ქარხნის ღირსეული თანამშრომლები არიან და ამიტომ არასდროს არ გვაქვს არც ერთი მათი ხელმძღვანელობა ნებისმიერი დროის ყოველთვის ყურადღების ცენტრში ყოფდით, არც ჩვენ წერილს მარტოები რეაგირების გარეშე და დღესაც ახლა ასე მოხდა. ამჟამად ჩვენ გარკვეული თანხა გამოგიყვეს მათ ამ აქციასთან პარალელურად, გარკვეული თანხა რამდენადაც ჰქონდა წყლის დავალიანება. ეს მივმართეთ ჩვენ მათ წერილს, ესეც დაგვიკმაყოფილეს და რა ვიცი, მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ და ჩვენი ბენეფიციარების ასევე ჩვენი ადმინისტრაცია, რომ ესეთი ორგანიზაცია, ესეთი კერძო მესაკუთრე არსებობს ზესტაფონში, რომელიც ითვალისწინებს ჩვენ ყველა მოთხოვნას და გვერდით გვიდგას მადლობა ბატონ გერეგას, მადლობა ბატონ ლოზინსკის და მთელი ფეროშენებთა ქარხნის კოლექტივს, რომელიც ესე მზრუნველად ეკიდება ჩვენ საქმეს. 14 წელია ჰუმანიტარულ კავშირ კათარზისში 110 ბენეფიციარისთვის კომპლექსური სოციალური პროგრამა მოქმედებს. საქველმოქმედო ორგანიზაციაში გაწევრიანებული პირები, რომლებიც სოციალურად დაუცველთა კატეგორიას მიეკუთვნებიან, კათარზისში ყოველდღიური ერთჯერადი კვების პარალელურად კვალიფიციურ სამედიცინო მომსახურებასაც იღებენ. საჭირო მედიკამენტები მათ ასევე უფასოდ მიეწოდებათ.
თვეში 2 დღის განმავლობაში კათარზისში ლიბერთი ბანკის წარმომადგენელი მიდის და პენსიებსა და სოციალურ დახმარებებს ადგილზე გასცემს. მარგვეთისა და უბისის ეპარქიის ეპისკოპოსის მეუფე მელქისედეკის ლოცვა-კურთხევით კვირაში ერთხელ მამა თომა კათარზისში მისი მრევლისთვის პარაკლისს აღავლენს. პოეტი და გვირაბგამყვანი ასე იცნობენ ჭიათურაში რაჟდენ გველესიანს, რომელიც შუქრუთის მაღაროზე მუშაობს. ჩვენმა ჟურნალისტებმა მასთან ერთად ერთი დღე გაატარეს და შეეცადნენ უფრო ახლოს გაგვეცნოს საინტერესო სულიერი სამყაროს მქონე ახალგაზრდა გვირაბგამყვანი. დღეს პირველ ცვლაშია და მისი სამუშაო დღე ადრიანად დაიწყო. შუქრუთის მაღაროს პირველი უბნის გვირაბგამყვანი რაჟდენ გველესიანი ზუსტად 8 ნახევარზე სამსახურშია. გვირაბში შესვლამდე ჯერ სპეცტანსაცმელი უნდა ჩაიცვას და სამედიცინო შემოწმება გაიაროს. ამის შემდეგ კი თანამშრომლებთან ერთად რამდენიმე საათი მაღაროში სანგრევზე უნდა გაატაროს. სამსახური როგორც არ უნდა იყოს, ის თავისთავად უნდა შეასრულოს გულით და მყისიერად. დღეში მიწევს 7 საათი შიგნით. შედივა ყოველდღე 5 დღე მუშაობ, 2 დღე ვისვენებ. აი ხო გაგრძელდება პირველი ცვლა 5 დღე, მე 2 დღე, არა, მე ვაბმა მესამე ცვლას, მე ვისვენებ 3 დღე ნახევარი. და მე მესამე ცვლას დავამთავრებ, გადავდივარ მეორე ცვლაზე. და ასე ყოველდღიური შეხება მაქვს, ასე ვთქვათ, მიწის ქვეშ. წელიწადზე მეტია რაჟდენ გველესიანი გვირაბგამყვანად მუშაობს. თავიდან გაუჭირდა, მაგრამ დროთა განმავლობაში მიწის სიღრმეში საათობით ყოფნას შეეჩვია. დრო მუშაობის პროცესში სწრაფად გადის. სიმართლე გითხრა, თავიდან ცოტა მიზნელდებოდა და მე ესე შევეჩვიე, რომ რა ვიცი, როგორც გავიგზავნე თავს, ისე შიგნით აი რანაირ ცუდ ხასიათზეც არ უნდა იყოს, აი გარეთ როა სახში მაგალითად ყველაფერი მეზარება, აი თუნდაც შეშის გაჩეხება ის მეზარება და შიგით რო შედივა, აი რაცხა ენერგია მეძლება, აი ფსიქოლოგია ვიცი უნდა ვიმუშაო. გარეთ რა ხდება შიგით ვივიწყებ, იმიტომ რომ ეგ აუცილებელია ყოველდღიურ მოდინება შეიძლება. ერთად მუშაობთ кайხანა. ვაგეთებთ ერთად საქმეს ყველაფერს. როგორც ასეთ კაი პოეზიის ადამიანია, ნორმალური ლექსებს წერს, კაი მშრომელი ადამიანია. რა ვიცი, ხანდახან ისე წამოვლის ხოლმე რომ ადგება ფეხზე და უესრად დაწერს ერთ-ორ ლექს. ძალიან ისეთი ადამიანია, კაიდან 7. შემდეგ კიდე იუმორისტული. გვირაბგამყვანის პროფესია მისი შემოსავლის წყაროა, პოეზია სულიერი საზრდო. დამღლელი სამუშაო დღის შემდეგ ხელოვნებას დროს სიამოვნებით უთმობს. ჭიათურა საჩხერის მწერალთა გაერთიანების ოფისშიც ყოველ სამშაბათს მიდის და კოლეგებს საკუთარ შემოქმედებაში სიახლეს სიხარულით უზიარებს. როგორც თავად ამბობს მათ შთაბეჭდილებებს დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. ძალიან იჭერი ახალგაზრდა არის, ის რაღაცით ძალიან გამორჩეულია. აი, იმდენად ეხება მყოფადობას, იმდენად მტკივნეულად, თან ამავდროულად, იუმორით, იმდენად მსუბუქია ეს ყველაფერი აღსაქმელად, რომ მე ძალიან მომწონს. მას დიდი მომავალი აქვს, თუ რა თქმა უნდა, იშრომებს. ყოველთვის ფიქრობ, თუ აი სამშაბათი მithumetes და აი მწერალთა კავშირის ხსდომა, ყოველთვის ფიქრობ, რომ აი ჩქარე გამოვიდე, ჩქარობ ხოლმე ხანდახან მაშვილგესაც არ ველოდები და მოვდივარ რა. ის არის ჩემი შემოსავლის წყარო და ეს არის ჩემი სულიერი წყარო. პოეზიამ ბავშვობაში გაიტაცა. მე-7 კლასში იყო, როცა პირველი ლექსი დაწერა. 2011 წელს მეგობრების თხოვნით პოეზიის საღამოზე მივიდა და იქ შეკრებილ აუდიტორიას საკუთარი ლექსი სწორედ მაშინ პირველად წაუკითხა. გათენდა იღვიძებს ქვეყანა, ბალახებს პირზე ბანენ ნისლები, ძვირფასო, მე მოვალე შენთან და გეტყვი თუ რა იგათ მჭირდები, მოვალ და იმ გზნობებს გაგიმხელ, რომელიც ჩემს ოთახს უთხარი, ვამჩნევ, ჩემს დარდებს ქარიხევს, კერაში გიზგიზობს ბუხარი, ღრუბლებმა სამყაროს შენიღბა, ნიავი ტოტებში გაება, არსაით არის მის შენი ხმა, გულშია ოხრა და წამება, შენს ჰაერს ფილტრებში ვინახავ, ალუბლებს დაასკდათ კვირტები, ჩურჩულით გეტყვი რომ მიყვარხარ, თვალებით მანიშნებ ჭირდები. თავად ამ თემაზე საუბარი არ უყვარს, თუმცა შრომის მოყვარეობისა და პოეტური ნიჭის გარდა რაჟდენ გველესიანი ომის ვეტერანია. არის 2008 წლის აგვისტოს ომის მონაწილე. მსახურობდა ერაყში. აქვს სერჟანტის წოდება. არის ძალიან მეგობრული, აი მართალი ადამიანია, რაც ყველაზე დასაფასებელია ნეიტრალური ადამიანებისთვის, შედის ძალიან ადვილად კონტაქტში და დადებით მუხტს.
გაძლევს. გვირაბში შესული პოეზიაზე ნაკლებად ფიქრობს. აქ მთავარი უსაფრთხოების წესების დაცვაა. მიუხედავად ამისა, სამსახურის გარეთ თავისუფალ დროს მაინც ახერხებს ჩვეული იუმორით და ექსპრომტად მოფიქრებული ლექსებით ირგვლივ მყოფებს მხიარული განწყობა შეუქმნას. სამსახურში გამოირჩევა კოლექტივში კარგი ავტორიტეტით. ხელმძღვანელობისგან შიგა განაწესს ასრულებს კეთილსინდისერად. რაჟდენის ლექსები მოვისმინე რამოდენიმე ხნის უკან ირმევიზის არხზე, საკმაოდ მომეწონა და დიდი შთაბეჭდილება დატოვა ბატონმა რაჟდენმა ჩემში. ხვალ მესამე ცვლაში მუშაობს. დატვირთული რეჟიმის გამო პირადი ცხოვრებისთვის როგორც თავად ამბობს ნაკლები დრო რჩება. ახალგაზრდა გვირავგამყვანი და პოეტი რაჟდენ გველესიანი ჯერჯერობით დაუოჯახებელია, თუმცა შეყვარებული. თქვენ უყურებთ გადაცემას ინდუსტრიული მაცნე. მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.